სტუდენტი მოჩვენება, მეორე ნაწილი. ელა! ელა! გოგოები არიან, დამეხმარეთ! ოუ, სტუდენტი მოჩვენება! მის კოლექტი მართალია. სტუდენტი მოჩვენება ერთ-ერთი ჩვენთაგანისთვის მოვიდა. არ ვიცი, ეს ყველაფერი ძალიან უცნაურია. ეს თქვენც გაიგეთ? საშინელებათა ფილმებში მოჩვენებები ყოველთვის იჭერენ მთავარ გმირებს და ტყეში მიღყავთ. მართალია, შესაძლებელია სტუდენტმა მოჩვენებამ ელა ტყეში წაიყვანა. კარგი, აი ასე მოვიქცეთ. ზოგი ტყეში წავიდეს, ზოგმა კი ოთახებში ნახონ. იცი რა, მე მგონი ჯობია რომ ერთად დავრჩეთ. საშინელებათა ფილმებში მთავარ გმირებს დაშორებისას რაღაც ცუდი ყოველთვის ემართებათ. არა, სულაც არა. ეს შესანიშნავი იდეაა. თუ დავიყოფით, უკეთესად მოვძებნით. გარდა ამისა, მოჩვენებები არ არსებობენ და ამას დავამტკიცებ. დეიზი, ჩემთან ერთად წამოდი. არა, არა, არა. ამ ოთახში არასდროს დავბრუნდები. <gasps> ჰეი, ლეიდი, ჩემთან ერთად მოდიხარ. გოგოებო, ტყეში წავიდეთ, აუცილებლად უნდა ვიპოვოთ ელა. კი, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ძალიან გვეშინია. დამშვიდდი. იდეალური საშუალება მაქვს. Ghosts, are you good or you're bad in the end? Do you something scary when we're looking at them? მართალი ხარ, დეიზი. სიმღერა ძალიან გვეხმარება. ვიცი, ჩემს მუსიკას დამამშვიდებელი ეფექტი აქვს. რა მოხდა? კარგად ხარ? როცა ვნერვიულობ, კბილები მიკაწკაწებს. უცნაურია. როგორც ჩანს, აქ არავინაა. ფაქტია, რომ ელა ტყეში არ არის. დამეხმარეთ. ვინმემ შუქი აანთეთ, გთხოვთ. ელა, ელა, აქ ხარ? გოგოებო, აქ ვარ. ეს სტუდენტი მოჩვენებაა, მას კარადიდან გამოსვლა სურს. აქ ვარ. მოიცადე, თუ მოჩვენებაა, კარის შიგნიდან რატომ არ გადის? ელა? გოგოებო! გიპოვნეთ! ეს ამი ქვემოთ, ახლა სხვებს მივხედოთ. ხრიკი თუ კანფეტი? ეს რა იყო გოგოებო? თქვა რომ ერთი კვირა უნდა დაელოდო. ხრიკი თუ კანფეტი? რა? ამბობს არ ჭამოთო. არ ჭამოთო? რაღაც უაზრობაა. ხრიკი თუ კანფეტი? სტუდენტი მოჩვენება! სტუდენტი მოჩვენება არ ყოფილა. ეს შადოუა. მან ჩაგვკეტა აქ. ნეტავ რა უნდა? კარგი, ერთად მაინც ვართ. დიახ, დიახ, უბრალოდ გამჭვლიტე. ო, <laughs> მაპატიე. გოგოებო, დანარჩენებს უნდა დავუძახოთ, რომ დახმარება შეძლონ. ხმამაღლა ვიღვიროთ. ჰეი, აქ ვართ! დაგვეხმარეთ! გოგოებო, გახსოვდეთ, არ გავიყოთ. გასაგებია, არ ინერვიულო. კონი! აქ ვარ ხეზე. ბატონო? გოგოებო, სად არის კონი? რაღაც ძალიან სიმშვიდეა. ნეტავ კიდევ რაიმე ხრიკს ხომ არ ამზადებენ ჰელოუინისთვის? ჰეი, ჩვენ აქ ვართ! დაგვეხმარეთ! არ ჭრის ეს უაზრობა, მაინც ვერ გაიგებენ ჩვენ ხმას. ვაუ, რა საყვარლად გამოიყურება. სერიოზულად, ლეიდი? ახლა? რა, ვცდილობ ოპტიმისტი ვიყო. ესეც შემდეგი მეგობარი. კონი? მოიცადეთ, ჩვენ რა, კარადაში ვართ? დიახ, და აქ ნამდვილად ლამაზი ტანსაცმელია. ლეიდი, იმას ვგულისხმობ, რომ ამის დრო არ არის. გოგოებო, ერთად დავრჩეთ. ბნელდება. It's getting dark, the night has just arrived. It's full of shadows, see them in the way. We hear some noises laughing at us. Ghosts, are you good or you're bad in the end? Do you something scary when we're looking at them? Why are you here? We're not going anywhere. Shh, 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 shadow. Shh, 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 shadows all the way come to you. Na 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 na, as it goes, gonna lose. Sh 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 shadow, you're breaking the rules. Our friendship's strong. დაგვეხმარეთ, აქ ვართ! აქ ვართ! ჰეი, ეს თქვენც გაიგეთ? ხო, აი აქედან მოდის. ჩვენი მეგობრები არიან, წამოდი მოვძებნოთ. It's Shadow again, don't mess it up with friends, 'cause there's no way to beat us. We're all you're afraid of. Now we're gonna catch your friends, we're not gonna hide. You will see your friends is stronger than you are. Than you are. Ghost, do you come from the heaven or hell? Say it's something scary when we're looking at them. Why are you here? We're not going anywhere. Shadow, shades on the way come to you. Na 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 na, as it goes, gonna lose. Shadow, you're breaking the rules. Our friendship's stronger than all that you do. Shades on the way come to you. Na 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 na, as it goes, gonna lose. Shadow, you're breaking the rules. Our friendship's stronger than all that you do. ის არის. ის არის. Shadow. Shadow. მეგობრობის ძალით! არა! ძალიან მწუხვარ, დეიზი. ჩვენ რომ არ გვეკამათა კლასში იმაზე თუ რომელი ურჩხული შეგვექმნა, არაფერიც არ მოხდებოდა. მეც მწუხვარ. არც ერთი იდეა არ ჯობდა მეორეს. ისინი უბრალოდ განსხვავებულები იყვნენ. როგორც ჩანს, ჩვენ საბოლოოდ მაინც შევძლებთ ჰელოუინის აღნიშვნას. ვიცოდი, რომ ყველაფერი გამოვიდოდა. რა თქმა უნდა, ყველაფერი გამოვიდოდა. სინამდვილეში, ვინ ამბობდა რომ სტუდენტი მოჩვენება არ არსებობსო? იმის თქმა გინდა, რომ ამის არ გჯეროდა? არა. დარწმუნებული ხარ? შენ პირველი გარბოდი, ლალა. სხვათა შორის, დეიზი, შენს სამოსს ვითხოვებდი. ბევრი ტანსაცმელი გაქვს. რა თქმა უნდა, რომელიც გინდა. მე ვარ სტუდენტი მოჩვენება. მომეცით თქვენი ჰელოუინის დეკორაციები, თორემ გაღმა ნაპირზე წაგიყვან. არა! მე მიყვარს ჰელოუინი.